არგენტინის ეროვნულმა ნაკრებმა მედიას ბოიკოტი გამოუცხადა. როგორც გუნდის კაპიტანმა ლიონელ მესიმ აღნიშნა, არგენტინელები პრესასთან კომუნიკაციას წყვეტენ. კოლუმბიასთან მატჩის შემდგომ პრესკონფერენციაზე ჟურნალისტებთან ნაკრების ყველა წევრი გამოვიდა. მათი სათქმელი კი გუნდის კაპიტანმა გაახმოვანა. ლიონელ მესის თქმით, არგენტინის ეროვნული ნაკრები პრესასთან ურთიერთობას წყვეტს. ამის მიზეზი კი მედიის დამოკიდებულებაა საკუთარ ნაკრებთან. კაპიტანის თქმით, მედია ნაკრებზე ცუდზე გავლენას ახდენს. ახლა კი, როდესაც გუნდი არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაშია, ფეხბურთელებმა მთავარია მხოლოდ თამაშზე იფიქროთ. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება ნაკრებმა ესეკიელ ლავეციზე გავრცელებული ჭორის შემდეგ მიიღო, რომლის მიხედვითაც იგი თამაშამდე ერთი დღით ადრე მარიხუანას მოწევაში დაადანაშაულეს.